Hey squad. დღეს დანელიები, დევი დანელიები და ჩემი მეუღლე ვიზვარ ყაზბეგში, ერთ-ერთ კოტეჯში, რომელიც ძალიან მომწონდა, ძალიან ლამაზია და ერთის უბრალოდ როდის მივალ და გათვალიერებინე. მაშოც აქ გვყავს, რა თქმა უნდა, ცოტას ჭიპინებს, მაგრამ იმედია მალე დაიძინებს. ხოლმე გავედით მცხეთიდან და ჩავალთ დაახლოებით 2 საათში, იმიტომ რომ შუაში აპირებს გიორგი გაჩერებას და რაღაცა საჭმლის მირთვევას. გიორგი ერთი ბიჭი ყავს და გვეჩაგრა, უნდა და ქრისტეს ეცალოსულიყო, მაგრამ ქრისტეს საწყობად ვერ შეძლა. ცოტა ნელამია, როცა შეიძლება რაღაცა ყანყანი. სადღაც გადავწყვეტით რომ გავჩერდით HP-ში, ცოტა შევჭავოთ რომ გული მიგდეს, ცოტა არის. აბა მაშო შეხედე. აი ესე გაიღო, ცოტა ხანი ეძინა, ძალიან ცოტა ხანი. მაშო მოგეთით. ხინკალი და უც წავი და პაკიდან აუცილებლად. ხო. I'm going to go to the house. პარტი. ჩამოვედით მეგობრებო. ეხლა დაგათვალიერებთ. აი ესეც რომელს კოტეჯებია. მალე, თბილაკ. აი დაგათვალიერებთ ეხლა ოთხს. რა არ? გეგეთი ჩანს. ოი. კაი, მე დაგათვალიერებთ რა ხდება? პირველ რიგში სიტყვები რა შემოდის. კაი, სამძლეა თქვენი გამოვიყენოს ჩვენ სამძლეა და ისაროს. აი ხა არის თქვენთვის რა მოიწონეთ? ციგნები, საპალოვა. ესე დისკო იუსემ პარტი, დისკო პარტი. იმენ ეს არის ხილების სამყოფელია და აა და ვარცდები. მოდით ახლა შევიდეთ ჩვენს ოთახში. რამდენი განსხვავება დაგვწევა? ვიპოვეთ 10 განსხვავება. განსხვავება ერთი რომ ბავშვი იყოს შენ ოთახში. შემოგვაღამდა მეგობრებო, აი ეს უჭველი უნდა ხნა. ეხლა ხო ცოტა ხანი დავისვენებ და ვლაგებ რაღაც რაღაცები. ხა გადავწვით რომ წავიდეთ მაღაზიაში და ვეპილოთ რაღაც რაღაცეები, რომ ვიკნატონოთ. დანა გადავწუტე რომ ბავშვთან მიდევრჩებიო და სანამ გაუღვიძია და საჭმელი მოუთხოვია, მანამდე მაქვს დრო რომ გავიქცე. აი გარედანაც განახებთ როგორი ლამაზია, მესამე შარაგიდან ერთ საფეხურით და მხოლოდ ორი განთია. მოკლედ მაღაზიაში ვიყიდეთ რაღაც რაღაცეები. ეხლა მოვედით რესტორანში, შევუკვეთეთ ხაპაჭური და რაღაცეები. ყაზბეგში მოხევეებში შევუკვეთეთ მეგრული ხაჭაპური. აა, ხოშა. დაბრუნდნენ ჩვენი მეგობრები, მეგობრები, დაწები. მეგობრები დაბრუნდნენ. ცივი პატარა ქალი ჩემთან იყო, ის ეძინა, ისეთქმა ეძინა. ერთი არ გაუტოგებია თავი. აა გავშალეთ პატარა სუფრა. მეურ გეძინათ ქაბატონო მაშო. ძალიან კარგად მეძინა ნანია და იდასთან. მუა, ჩემი სიყვარული. კიდე დამეძინე ნანია და იდასთან. მე მაშოს ვაჭრე და ესენი რაღაცა ფილოსოფიურ ამბებს განეხილავენ. გაძეხიდი? თუ ვერ გაძეხი? მოკლედ მეგობრებო, ამიც გაუხარდა, ყაზბეგს გაუხარდა ჩვენი ჩამოსვლა და თობლით მოკლედ. იმედია ხვალ უკვე კაი დათოვლილი და ხვდება აქ უკვე. ეს თოვლი მოდის თუ ექსპერიმენტია. ჩი მომდის. გაბისკები წაპლა. აჰა, რა დაიწყეთ. დილამშვიდობისა მეგობრებო, ნუ ჩვენთვის დილამშვიდობისა თქვენთვის არ ვიცი. მაგრამ გუშინდელმა დღემ ძალიან კარგად ჩაიარა. ეხლა დავისვენებთ, გავიგვიძეთ. მაშოც მეორე კრუზზე წავიდა ძილის. და დაბარბასთან ძინავს უკვე. გიორგი დაბლა არის და კოკილი ყავს მანქანაში გველოდება, მაგრამ ჯერი მათ კიდე ძინავს და არ ვიცი ეგ როგორ ვუთხრა. ამიტომ თუ ცოცხალს ვეღარ გიხილავ ჩვენს ამივე დას, იცოდეთ ვისი ბრალია. მოკლედ დილით გამოდიხარ და აი ულამაზეს, უშვენიერეს, უმაგრეს, უფანტას. მოკლედ ხა ცოტა ხანში გვინდა რომ რუნდ შევიდეთ, ან სადმე ავიდეთ და ყავა დავლიოთ, იმიტომ რომ ყავა გვინდა. მაისი კომაც გაიღვიძა, ეხა თბილით ჩავაცით რომ წავიდეთ გარეთ, ეხა ველოდებით. დეიდებს რომ ადგნენ, გაემზადონ და წამოვიდნენ ჩვენთან ერთად და წავალთ უკვე საჭმელად.
ამოვედით მეგობრებო რუსში, მაგრამ საწუხაროდ არ შეგუშვეს ჯერჯერობით, იმიტომ რომ 12-ზე იღება სამზარეულო, 12-მდე არ გქოს უფლება რომ შეგიშვათ. ამიტომ გვაქვს 15-20 წუთი და არ ვიცოდით რა გვექნა და გიორგი მოიფიქრა ასეთი რამ. დღეს გახდა მაშო 3 თვის და გადაწყვიტეთ რომ მოდი წავიდეთ სათლები ვიყიდეთ და რუავოთ და შევუკეთოთ რაღაცა ნამთურს, ჩავარჯოთ და ჩავაქრებინოთ მაშოს. მაშო ვერ ჩაიქროს მართალი, მაგრამ ჩავაქროთ. ამოვედით მეგობრებო ყაზბეგში რომში, შემოახცეთ როგორც იქნა. ეხლა შევუკეთეთ რაღაცა საჭველები და ველოდებით მოდის მაშოს ჩაიძინა. გიორგიმ სამიანი უყიდა და 3 წელს რო გახდება, მე რა დავაჭროთ. და აღნიშნა რომ ყველაფერი არის ძალიან გემრიელი, უბრალოდ არის ყველაფერი დაპატარავებული ზომაში. იცი არის 85-ჯრიანი მინი ბურგერი იყო ხელა. მოვიდა ჩვენი ჩიზკეიკი. მე ხალხი დავარჭოთ სამიანი. მაშოთ კმაყოფილია ჩვენი როგორც ხაჩი შული აი პირიქები. როგორ დავიმატო ვერი რაც თუ შეშო და ძილოს და უნდა ტექსტი შეცვალოს და ძალიან ცუდად იცოდეს და ვერ ჩასარი თვაში ვერ წეცო. ეხლა ბარბარეს ჯერია, ამა თუ დააცინეს ბავშვი. ნანა ვერ დააცინა. ფეილ ნანა. შენ უნდი ხარ? შენ უნდი ხარ? დიდი ხარ და მე მაწვალები მე ბავშვი. მე და გიორგი ვიყავით ახლა მაღაზიაში, ვიყიდეთ სასმელები, ყველი და ასეთი რაღაცეები. ვაპირებთ რომ გავაკეთოთ უწვადები. გავაკეთოთ უწვადები? თამარ, მაგარ აუთფიტზე ხარ? თამარი ბავშვაში მოცეკვავე იყო. ჩემი აზრით ძალიან ლამაზი ფოტოები და ვიდეოები გამოგვივიდა კოპნაში. შენი აზრია, მაგრამ კითხე. თქვენ გეკითხებით თქვენს ლამაზი ფოტოები და ვიდეოები გამოგვივიდა? ჩამოვედი დაბრუნდეთ კი რა ხდება, სად არის თოგიანი და აი სად არის გიორგი. წვადებიო. შევწვათო და აკეთე. ძალიან მაგარ ოჯახში და ვითასთან და ბაჭოსთან ნენა მიგვიდეს და ოჯახურად ვაკეთებთ. წადი ოჯახურად. მეგობრებო, როგორც იქნა შეიძლება წადი? აი ესეც გიორგის ნამუშევარი. ჩვენ ახო შეიძლება მოვაწყოთ პატარა სუფრესიტი რომ გარეთ ძალიან ცივა და ბაშოს გაყარეს მეცოდება. აბა როგორ მოგწონთ? ძალიან მოგწონს. ჩემი არ გამიცდი და ბაშო წელოდება თავის რიგს. დილომშვიდობისა მეგობრებო, ესა ჩვენი მესამე დღე. ახლა უკვე ვემზადებით, უნდა წავიდეთ ნელ-ნელა, გერგერი გასული ველოდებით, მაშინ სანამ ძინავს ჩავლაგდებით, ნუ ჩავლაგდეთ მე უკვე და გავუდგებით გზას თბილისისკენ. მართალია ძალიან მოკლე გამოვასაუბროთ ეს ვლოგი, მაგრამ იმედია რომ მოგეწონათ. იმედია რომ რაღაცა საინტერესო იყო, არ ვიცი რა გამოვა, იმიტომ რომ ალაგ-ალაგ ვიღებდი და აი რატომ არ მეხმარებია ნანატა პარბარე ასურზე არაბა? რატომ არიღებენ თვითონ? ალბათ გამოიწევთ gdsquadის არხი, ალბათ გამოიწევთ ჩემი YouTube არხი, იმიტომ რომ სავარაუდოდ ვაპირებ რომ ჩემს YouTube არხზე გავაგრძელო ვლოგების დადება სამომავლოდ და ძალიან დიდი მადლობა მოგიხდით ყურებისთვის და ბოლომდე დარჩენისთვის თუ დარჩით. ვინც გადაახვიეთ, საერთო ჯამში რომ თქვა ძალიან კარგი იყო ყველაფერი, აი ჰაერიც მაშო თუ დაიძინე და კაი ხაზე ძინა, რაღაცა ჰაერმა იმოქმედა ეთყობა. კოტეჯებიც ძალიან მოგვეწონა, ხალხიც ძალიან მოგვეწონა, ვაიმე გული გამისკდა. ყველაფერი ძალიან კარგი იყო, ძალიან მოგვეწონა. მადლობა ამისთვის, ამ სამი დღის გალამაზებისთვის. ბარბარე ძალიან მედლიერია, როგორც ხედავთ, ხა ველოდები რომ მალე ჩალაგდნენ და გადაშურეთ სახლისკენ.